Irma Ineșuli, gata, თანამდებობიდან Irma, am zvanele, avarik neba. Irma, am geobist, am radrčeba, atkma unda, obiectiv, arta webs, unda, am arta samo satirot, da, mai etkira, și asta tot sa mă odga na hlebuli, tau dgevita, zgata, vicina, și არჩევნებთან ეს ასვლა არ არის კავშირში, თუმცა არჩევნებს ირიბად უკავშირდება, იმიტომ რომ საარჩევნო პერიოდში ძალიან თვალშისაცემი გახდა ეს ტენდენცია, ორგანიზებული ზარები, რომელიც ეთერში შემოდიოდა და ჩვენვე გვაფურთხებდნენ და ჩვენვე გვაგინებდნენ. გამორიცხულია ჩემი წასვლა პოლიტიკაში და გამორიცხულია ჩემი წასვლა სხვა მაუწყებელში.